ეს ალბათ დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე sknews.gz-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ კბილის ერთ-ერთ დაავადებაზე, კარიესზე. რა პრევენციული ღონისძიებები არსებობს კარიესის თავიდან ასაცილებლად და რა მეთოდებით მკურნალობენ სტომატოლოგები? ჩვენი გადაცემის სტუმარი სტომატოლოგიური კლინიკა Dental House-ის ექიმი, სტომატოლოგი გიორგი მანველიშვილია. მოგესალმები გიორგი, მადლობა ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა. პირველ რიგში გვაინტერესებს, რომ გადმომარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის კარიესი. მოგესალმებით პატრიციო მსმენელებო. მე ვარ გიორგი მანველიშვილი, Dental House-ის ექიმი, სტომატოლოგი. და დავიწყოთ საუბარი, რა არის კარიესი. კარიესი არის ეს არის პათოლოგიური პროცესი, რომელიც ვლინდება კბილის ამოჭრის შემდეგ და მიმდინარეობს მაგალითად რბილი ქსოვილების დემინერალიზაციით, ის შედეგადაც წარმოიქმნება პათოლოგიური ღრუ. ვითარდება უშუალოდ. ხშირ შემთხვევაში ღრუს თვითონ პაციენტი ამჩნევს, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ღრუ იმდენად შეუმჩნეველ ადგილზეა, რომ მხოლოდ და მხოლოდ აღმოჩენა ხდება ექიმის კონსულტაციის შემდეგ. დიახ. და რამ შეიძლება გამოიწვიოს აი ეს ღრუ და რა როგორ უნდა მივხვდეთ სიმპტომებიც როგორია? პირველად ესეთი ზედაპირული სიმპტომები თუ აქვს კიდე სხვა, რომ მივხვდეთ, რომ აი შეიძლება ჩვენ კარიესი გქონდეს. კარიესული ღრუს გამომწვევ მიზეზებად ფაქტორებად ითვლება ძალიან ბევრი ფაქტორი. ერთ-ერთი პირველი და წამყვანი, რომელიც შეიძლება ვთქვათ, ეს არის ცხოვრების წესი, რამდენად ჯანმრთელად ცხოვრობს, რამდენად სწორად იკვებება, არის აქვს თუ არა მავნეჩვეები, მავნეჩვეებში შედის სიგარეტი და ყავა დიდი რაოდენობით, რა თქმა უნდა. ასევე კვების რეჟიმს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, სწორად უნდა ვიკვებოთ, უნდა მივიღოთ რძის ნაწარმი აუცილებლად და უნდა გავიფიხოთ დღეში ორჯერ. კბილები ბევრმა არ იცის, რომ ღამით ძილის წინ ყველაზე სასურველი და აუცილებელია. ასევე ერთ-ერთი რისკ ფაქტორად ითვლება წყალი, ან წყლის შემცველობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ფტორით რამდენად გაჯერებულია სასმელი წყალი, რამდენად დაბინძურებულ გარემოში ცხოვრობთ, რამდენად ხშირად ვიღებთ სასმელებს, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ქიმიური ნაერთებით გაჯერებული, და გენეტიკური ფაქტორი. გენეტიკური ფაქტორი ერთ-ერთი წამყვარი როლი უკავია იმ ხრივ, რომ რაც არ უნდა კარგად მოუარო, თუ გენეტიკურად კოდში გვიდევს, რომ მინანქარი უნდა იყოს რბილი, ოცებოდ დაგვიზიანდება ჩვენ მინანქარი. ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ გენეტიკურ ფაქტორს ვებრძოლოთ თავიდანვე ბავშვის, როდესაც მშობელმა იცის, რომ გენეტიკურად რთულად აგებული კბილები აქვს, უნდა თავიდან შეუწყოთ იმას ხელს, რომ სწორედ დავიწყოთ თან კბილის მოცლა ბავშვებში. შემდეგ მოხდეს 6 წლის ასაკში ფისურების ჩაბეჭდა, რაც სამწუხაროდ ხშირად ბევრშობელს გონია, რომ მოსაცვლელი კბილია 6 წლის ასაკში მუდმივი კბილი, და სწორ კვებას შეუწყოთ ხელი, ასევე გაიხოს 2 წლიდან. ასე რომ მარტივად შესაძლოა ნებისმიერ ჩვენთაგანს, ასე ვთქვათ, დაემართოს ეს დაავადება კბილის კარიესზე. ესეთი ყველაზე გავრცელებულია. ყველაზე გავრცელებული, ხო? რამდენიმე სტადია აქვს კბილის კარიესს? მოდი თანმიმდევრულად რომ მივუყვეთ, რა, რომელია ეს სტადიები და რომელ სტადიაში როგორი გამოვლინებები აქვს კბილისთვის ამ კარიესს? კი ბატონო, ზოგადად ცნობილია, რომ არსებობს ზედაპირული, საშუალო და ღრმა კარიესი, ანუ სამი სტადია, მაგრამ თუ უფრო ღრმად ჩაუღრმავდებით და ეს ექიმებისთვის არის სავალდებულო, უნდა ვიცოდეთ, რომ არსებობს ხუთი სტადია. ეს არის ლაქის სტადია, რომელიც უშუალოდ მხოლოდ გამოიკვეთება ლაქით. ლაქა შეიძლება იყოს თეთრი და ასევე შავი ლაქა. არსებობს შემდეგ ზედაპირული, ღრმა და შეჩერებული, როგორც თქვით, და ეს ღრმა საშუალო, და ასევე არსებობს მეხუთე სტადია, შეჩერებული კარიესი. შეჩერებული კარიესი თუმცა ძალიან იშვიათია, მაგრამ პრაქტიკაში არსებობს, როდესაც კარიესი წლების მანძილზე აქვს პაციენტს და არ აქვს შემდეგი განვითარება და მიმდინარეობა, ანუ შეჩერდა რეალურად.
თითოეული კარიესის გამოვლინება, რაც შეეხება ლაქის სტადიის დროს პაციენტს ძირითადად აცხობს დისკომფორტი. ეს ან პაციენტს როდესაც სარკე შეხედება, ხედავს, რომ არასასიამოვნო ლაქა აქვს. ეს შეიძლება იყოს თეთრი ან შავი. კბილის ზედაპირზე. ლაქის სტადიას როგორც ასეთ ჩივილების სხვა არ ახასიათებს არანაირ გამაღიზიანებელზე და ექიმთან მიმართვიანობა აქვს მხოლოდ ამ ესთეტიკური პრობლემის მოგვარება. ეგრეთ წოდებული კბილის ქვები, ესეც კარიესის ნიშანია თუ ეს კბილის ქვები კარიესთან არანაირ შუაში არ არის, არსებობს კბილზედა და კბილზედა ქვები, ძირითადად პაციენტი ამჩნევს კბილზედა ქვებს და ეს აბსოლუტურად სხვა პრობლემაა. ანუ სხვა ლაქებზე გვაქვს ჩვენ უფრო საუბარი. მინანქრის ლაქა. ზედაპირულ კარიესი ანალოგიური პრობლემა გვაქვს, ლაქის მომდევნო სტადია არის. ამ შემთხვევაში ჩივილები არ გვახასიათებს, თუმცა ზედაპირული ფენა არის დემინერალიზებული და დაზიანებული. ამ შემთხვევაში ხდება მისი დაბჟენა ჩვეულებრივად. საშუალო კარიესის შემთხვევაში პაციენტს უკვე ახასიათებს თერმულ რეაქციაზე, გამაღიზიანებელზე რეაქცია. ეს არის ცივი, ცხელი, ტკბილზე. თუმცა იქ ზედაპირულზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტკბილზე იშვიათ შემთხვევაში ახასიათებს პაციენტს ჩივილი, რამდენად მაღალი მგრძნობელობა აქვს კბილის. და საშუალო კარიესის დროს ჩვეულებრივად მიმართავთ ეს რო თქვა დაბჟენის მეთოდს. ეს დაბჟენის მეთოდი როგორი მეთოდია? ანუ რა ხდება დაბჟენის პერიოდში ხმართ გასაგები რომ გახდეთ ჩვენი მსმენელისთვის? ჩვენთვის გასაგებენაზე ახსნე ახლა, ანუ პრეპარირება ხდება კბილის დამუშავება, დაზიანებული ქსოვილების მოცილება და შემდეგ ხდება ბჟენის შეტანა, ეგრეთ წოდებული ხელოვნური მინანქარი, როგორც ეს უფრო გავრცელებული ტერმინია, თუმცა ექიმებისთვის ეს არის ბჟენი ჩვეულებრივი. და ხდება აღდგენა მისი კეთლების მთლიანობაში. ანუ ეს არის დაბჟენის მეთოდი. ღრმა კარიესის დროს პაციენტს უფრო მეტად გამოვლინებული ჩივილები ახასიათებს. ტკივილები აქვს როგორც თერმულ გამაღიზიანებელებზე, ცივზე და ცხელზე, ტკბილზე ანალოგიურად, ასევე ახასიათებს ჭამის დროს გამოწეული ტკივილები და უფრო მეტად შესამჩნევი ღრუ, რომელი სამწუხაროდ მხოლოდ ძირითადი პროცენტი პაციენტების მომართვიანობის ღრმა კარიესია. დიახ. საინტერესოა, აი რა პერიოდია უფრო, რომელი ეტაპია ყველაზე ხელსაყრელი, რა დროსაც უნდა მიმართონ უკვე პაციენტებმა ექიმს და დაიწყოს მისი მკურნალობა? პირველ რიგში აუცილებელია დავიწყოთ ბავშვებიდან. მინდა ბევრ მშობელს მიმართო იმისთვის, რომ მიაქციონს სწორად მოცვლის პროცესს ბავშვებში. ბევრი პაციენტისგან მსმენია, რომ ეხლა არის თანამედროვე ერა სტომატოლოგიის, იქიდან გამომდინარე, რომ არ იყო მაშინ ამდენი ბრეკეტების სისტემა, თუნდაც სიმების და მსგავსი სისტემები, რაც ხელს უწყობს სწორი თანკბილის ჩამოყალიბებას. დღესდღეობით მისაღებია და ძალიან კარგი ამ ყურადღების მიქცევა, მაგრამ ეს მხოლოდ გამოწვეულია იქიდან გამომდინარე, რომ მშობელი უღებს არასწორად კბილებს. მშობელი თუმცა პირდაპირ გაგებით უღებს ვერ ვიტყვით, იმას ექიმთან მიყავს, არ არის იმდენად ინფორმირებული, ექიმა უნდა იცოდეს. სამწუხაროდ ჩვენს ერაში ცოტა არის ისეთი შემთხვევები, რომ დაბჟენას ურჩევნიათ, რომ კბილი ამოუღონ, რაც ძალიან ცუდია. ანუ 6 წლიდან მასიურად უნდა მივაქციოთ ბავშვის თანკბილვას, სწორად უნდა ამოვიღოთ თითოეული კბილის ამოღებას, აქვს თავისი ვადები, უნდა იცოდეს ექიმა, რომ რა დროს შეიძლება ამ კბილის ამოღება და რა დროს არა. უნდა ამოვიღოთ სწორად, უნდა მოხდეს 6 კბილების ფისურების ჩაბეჭდა. ეს 6 წლის ასაკში ამოდის 4 მუდმივი 6 კბილი ბავშვს უკანა, რაც ზეღან როგორც აღნიშნეს, შეულებს ხშირად ეშლება და გონიათ, რომ ეს კბილი მოსაცვლელია. და იმედით, რომ უკეთესი კბილი ხმება. კი, ელოდებიან, რომ დაიშალოს ბოლომდე, ამიტომ მე ექიმთან მოყავთ და ამბობენ, რომ ამოღება სურთ. მაგრამ ხშირად ქონია ესეთ შემთხვევა და ამ ზუსტად ვცდილობთ ყველანაირად, რომ ნელ-ნელა მეტი ინფორმაცია და თქვენი საშუალებით უფრო მეც მივაცნეთ ხმას, რომ მიქციონ ბავშვებს, ასე ყვადრება. რაც შეეხება დიდებს, დიდების შემთხვევაში ნუ დაველოდებით, მინდა გირჩიოთ, რომ დაიწყოს ტკივილი კბილის და შემდეგ მიმართოთ სტომატოლოგს.
ტკივილი შემთხვევაში ბევრად უფრო რთულია ექიმისთვისაც მუშაობა, იმიტომ რომ იქ ხდება დეპულპაცია, გასაგებად რომ მოხსნა, ეს არის ნერვის ამოღება. მეტი შრომა ჭირდება ექიმს ამ შემთხვევაში და მეტი ფინანსური დანახარჯი ჭირდება, რა თქმა უნდა, პაციენტს. ამიტომ ამდენად რომ არ მივიდეთ, სასურველია რომ პაციენტი მივიდეს უფრო ადრე ექიმთან და გააიაროს კონსულტაცია. როგორც ვიცი, კლინიკების უმეტესობაში კონსულტაცია უფასოა, ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერ პაციენტს შეუძლია მოგზანდეს და გაიაროს კონსულტაცია უფასოდ, იმიტომ რომ იცოდეს თავისი პირისხვის ჯანმრთელობის მდგომარეობა. დიახ, ეს კარიერის შემთხვევაში ზოგადად პრევენციის მიზნით რა რჩევებს მისცემდით კიდევ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს იქამდე, ვიდრე კარიერის პრობლემა გაჩნდება, როგორ შეიძლება მოუღაროთ კბილებს? პირველ რიგში ვიცხოვროთ ჯანსაღი ცხოვრების წესით, სიგარეტი რომ მოგწოვოთ ყველაზე უკეთესი, ნაკლები კოფეინი, გამოვიხიხოთ აუცილებლად დღეში ორჯერ ბირის ღრუ და არა დილით მარტო, აუცილებელია ღამით ძილის წინ, იმიტომ რომ ჩვენ 8 საათის მანძილზე მინიმუმ ბირის ღრუ, როცა გძინავს ბირის ღრუში მრავლდებიან ბაქტერიები და ჩვენ თუ ხელს შეუწყობთ იმას, რომ დავიძინებთ ბირის ღრუს გამოვიხიხავთ, აუცილებლად ძალიან ბევრი ბაქტერია გვექნება დილით, როცა ანალიზს ავიღებთ. ასევე მივიღოთ სწორად საკვები, რა თქმა უნდა, არ დავაზიანოთ ემალი ხელოვნურად, ამაში გულისხმობ უხეშად, რომ ვთქვათ კბილით, რომ ამტროვენ მაგარ საგნებს, ეს ძალიან ცუდია. მავნე ჩვევებში შედის მზეს უმზირის მიღება, იმიტომ რომ ფრონტალურ კბილებს, ანუ წინა კბილებზე ხშირად შეინიშნება პაციენტებში მზეს უმზირის კვალი. და როცა მე მიგვიციე შენიშნა, რომ თქვენ ბევრ მზეს უმზირას იღებთ, პაციენტს თვითონ მდგა, რომ საიდან მიხვდით თან რაღაცა. ეს ძალიან მარტივია ექიმისთვის. საღეთი რეჟიმს აქვს ძალიან ბევრი დადებითი, თუმცა არ არის რეკომენდირებული დროის ხანგრძლივად გამოყენება. სასრულიად 10-15 წუთი აბსოლუტურად ჰიგიენისთვის. თქვენ კურნალობაზე მეტნაკლებად უკვე ისაუბრეთ ჩვენს გადაცემაში და ზოგადად საინტერესოა ჩვენთან თქვენს კლინიკაში რა მეთოდებით მკურნალობთ კბილის კარიერს, თუ არსებობს ყველა ეტაპზე მკურნალობა, მკურნალობისთვის ასე ვთქვათ შესაბამისი რესურსი, და საინტერესოა კიდევ რამდენად ხშირია ჩვენთან კარიერსით დაავადებულთა კბილების რაოდენობა, დაავადებული კბილების რაოდენობა. რა თქმა უნდა, ჩვენს კლინიკაში Dental House-ში ხდება მკურნალობის ნებისმიერი ეტაპის მკურნალობა, არანაირი პრობლემა. მკურნალობთ სტანდარტული პროცედურითაც, ასე რომ ვთქვათ, და ასევე მიღებულია ისეთი მკურნალობის მეთოდები, რომელიც თანამედროვე დარგში ინერგება. კარიეს თუ გავცდებით ამ შემთხვევაში, ეს არის დენტალური იმპლანტოლოგია, ხო, რა თქმა უნდა. კარიეს შემთხვევაში პრეპარირება აბსოლუტურად მისაღებია. ნანო ჰიბრიდის კომპოზიტებს ხმარობთ, ეს არის მაღალი ხარისხის ჰელიობჟენები, რომელთაც ხდება გარესული ღრუს შიგთავსის ამოვსება, რა თქმა უნდა. გვაქვს ასევე კომპიუტერული დამხმარე მეთოდები, ეს არის ვიზიოგრაფი, დენტალური ვიზიოგრაფი, რაც ძალიან გვეხმარება იმაში, რომ სწორად მკურნალობთ კბილებს და მით უმეტეს ამ შემთხვევაში, როდესაც დაზიანებული გვაქვს ეგრეთ წოდებული კბილის ფესვი. ძალიან კარგი. საინტერესოა, თქვენ ახსენებთ პრეპარატული მკურნალობა, თუმცა არის ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც ექიმს სულ არ მიმართავენ და თვითნებურად იღებენ სხვადასხვა პრეპარატებს, ანტიბიოტიკებსაც კი, მედიკამენტებს, და ამაზე თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად როგორ აისახება ეს თვითნებური, ასე ვთქვათ, მკურნალობა კბილზე? და კიდევ საინტერესოა, სახლის პირობებში ხდება ხოლმე რაღაც სხვადასხვა სავლებების, ასე ვთქვათ, გამოყენება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ზოგადად სახლის პირობებში ასეთი მეთოდებით მკურნალობას რამდენად ურჩევთ ხოლმე თქვენს პაციენტს? ძალიან კარგი კითხვა და ამასთან დაკავშირებით თანაც მინდა და რამდენიმე სიტყვის თქმა. სახლის პირობებში არამც და არამც არ არის რეკომენდირებული მკურნალობა, იმიტომ ხშირად თუნდაც რომ ვიყოთ გრძელების მკურნალობის შემთხვევაში, პაციენტი მკურნალობს სახლის პირობებში კბილის ქვის გაწმენდის გარეშე, რაც ერთმანეთისგან წარმოუდგენელია. თავდაპირველად უნდა მოხდეს გრძელებიდან ქვის მოცილება და შემდეგ უნდა მოხდეს მკურნალობა, და ამ შემთხვევაში პაციენტი ჯერ მკურნალობს და შემდეგ
არიცის რომ კვილები გასაცმენდი აქვს. შედეგი ძალიან ნაკლები, ანუ ზედაპირულად ხდება ტკივილის მოხსნა ამ შემთხვევაში, თუმცა პროცესი შიგნით უფრო ღრმად მიმდინარეობს. ამას პაციენტი მხოლოდ და მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც ეწყება უკვე ღრძილების ძიმე ზოგადი დაავადებები, პაროდონტიტი და მეორე მესამე სტადიაზე კბილების საკმაოდ მორხევას როცა აღნიშნავს, მხოლოდ მხოლოდ მაშინ მიდის ექიმთან და აღნიშნავს, რომ მე სახში ვემკურნალე, თუმცა რა თქმა უნდა უშედეგოდ ამას შედეგი არ იქნება. ასევე კბილების, ნუ კარის რა თქმა უნდა პაციენტი თვითონ ზოგადად სახში ვერ უმკურნალებს, იმიტომ რომ ეს მხოლოდ აპარატურული მეთოდია და იქ სპეციალისტმა უნდა უმკურნალოს და შემდეგ უნდა მოხდეს დაბჟენა. მაგალითად თქვენ ახსენეთ ტკბილი ცხელი ცივი, ასე ვთქვათ, საკვები იქნება თუ სასმელის ზემოქმედება, ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად ფიქრობენ, რომ უბრალოდ შეიძლება იყოს ღრძილების ანთება და არა კარიესი და ამ შემთხვევაშიც მკურნალობენ, ხშირ შემთხვევაში ანტიბიოტიკებით ხოლმე. ეს როგორ უნდა განვასხვაოთ მაგალითად ღრძილის ანთება და ტკბილის კარიესი და აუცილებელი არის თუ არა, რომ ანტიბიოტიკი მივიღოთ მაშინვე ან ნებისმიერი სხვა გამაყუჩებელი, ტკივილის გამაყუჩებელი? ანუ ტკბილის კარიესი და ღრძილების ანთება იგივე აბსოლუტურად სხვადასხვა პრობლემა და სხვადასხვა დაავადებებთან გვაქვს საქმე. ორივე განსხვავებულია. თუმცა უკავშირებენ ხოლმე ამ ერთმანეთთან. ეს, ნუ, ეხ პაციენტი იმდენად ინფორმირებული არ არის, მოკლედ და ვერ არის ქვას, რომ სულ სხვა დაავადებასთან გვაქვს საქმე. ანთების შემთხვევაში გვაქვს ის ნიშნები, რაც კარიესის დროს არ უნდა. მაგალითად, ანთების შემთხვევაში გვაქვს სისხლდენა, შეშუპება, ტკივილი. ხუთი ნიშანიდან სამი გამოხატულია ამ შემთხვევაში და კარიესის დროს ესეთ რაღაცები არ ხდება. კარიესის დროს გვაქვს რეაქცია, როგორც თქვით, ცივზე და ცხელზე, ტკბილზე. თუ დაიწყო ტკივილი პაციენტს ღამე, აუცილებლად აქ უნდა მოხდეს ნერვის დეპულპაცია, ანუ ნერვის ამოღება. ღამის საათებში მაინც და მაინც რატო ხდება ტკივილი? იმიტომ რომ ეს არის დაკავშირებული ნერვულ სისტემასთან ზოგადად ღამის საათებში, იმიტომ რომ ურატღება ძირითადად დღის საათებში ადამიანს გადატანილი აქვს სულ სხვა რამეზე. ღამე, როდესაც ხდება პაციენტის მოსვენებულ მდგომარეობაში ხოლმე, ამ შემთხვევაში ნერვი იწყებს ტკივილს. და ძირითადად ღამე ახასიათებს. ასევე ანტიბიოტიკებზე მინდა გითხრათ, ორივე სიტყვა. არამცდარამც არ შეიძლება თვითნებურად დიდი დოზით ანტიბიოტიკების მიღება. იმიტომ რომ ჯერ ერთი იწვევს შეჩვევას, ანუ რეზისტენტული ხდება და შემდეგ მომდევნო დანიშნულების შემთხვევაში, ექიმის დანიშნულების შემთხვევაში, ხშირად შედეგი არ აქვს. იმიტომ რომ იმ რაოდენობით აქვს პაციენტს მიღებული, რომ რეაქცია პრინციპში შესუსტებულია. ასევე ანტიბიოტიკო თერაპიის ჩატარების დროს ხდება გუჭის ლორწოვანის გაღიზიანება და პირისღრუშის სოკოვანი დაავადებების განვითარება, რაც ხშირად პაციენტმა არ იცის და შემდეგ ანტიფუნგალური მკურნალობა ჭირდება, რომ პირისღრუში ეს ყველანაირი პრობლემა გავაქროთ. ამიტომ შემთხვევა იქნება, რომ ნუ მიმართოთ ანტიბიოტიკო თერაპიას თვითნებურად. კარიესის მკურნალობიდან დასრულების, ანუ რა პერიოდია საჭირო იმისათვის, რომ სრულად დასრულდეს კარიესის მკურნალობა, ან შეიძლება რომ ეს იყოს სულ მუდმივად და ასე ვთქვათ დროში გაწელილი ეს მკურნალობა, თუ ინდივიდუალურია ეს და გააჩნია ასე ვთქვათ დაავადების სიმძიმეს? კარიესის სტადიას გააჩნია, რა თქმა უნდა. ან ლაკის სტადიის შემთხვევაში ხდება დაახლოებით 15-დან 20 სეანსამდე მკურნალობა. სპეციალური პტორ ლაქით ხდება კბილის ზედაპირის დაფარვა და ხდება ამ კარიესული ლაქის გააქრობა. პაციენტს უწევს კლინიკაში სიარული ვიზიტი ყოველდღიურად, რამდენიმე წუთის განმავლობაში, 15-20 წუთის განმავლობაში, და ეს არის ცოტა მოზრდელი პერიოდი. მხოლოდ ზედაპირული ღრმა და საშუალო კარიესის შემთხვევაში, ექიმთან მიმართვის შემთხვევაში, ეს არის, ნუ, რამ ნახევარ საათი, ვთქვათ, ერთ საათიანი პროცედურა, რომელიც ექიმთან ვიზიტის შემდეგ ხდება აბსოლუტურად დაპრეპარირება, დამუშავება და პაციენტი გამოდის დამუშავებული და დაბჟენილი კბილის ღრუთი. ანუ არ არის გაწერილი დროში პროცედურა. ძალიან კარგი. და ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება და ბოლო კითხვას დაგიზომთ. უკვე ბოლოს რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ კიდევ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, უკვე კარიერის განკურნების შემდეგ, აი რა, ასე ვთქვათ, აუცილებელი რჩევები და წესები უნდა დავიცვათ იმისათვის, რომ კიდე იგივე პრობლემის წინაშე არ დავდგეთ.
კარეს განკურნების შემდეგ პირველ რიგში გეტყვით, რომ არ იხმაროთ მუდმივად ერთი და იგივე კბილის პასტა, იმიტომ რომ ყველა კბილის პასტას აქვს განსხვავებული შემცველობა და არ უნდა ვიხმაროთ ერთი და იგივე, იგივეა რომ მივიღოთ ერთი და იგივე საკვები მუდმივად. ვეცადოთ რომ შევცვალოთ და რა თქმა უნდა ექიმის დანიშნულების შესაბამისად. ჯაგრის უნდა შევცვალოთ ყოველ სამთვეში ერთხელ, რაც არ უნდა კარგი მდგომარეობაში ქონდეს. მოუვაროთ კბილებს, გამოვიღეთ დღეში ერთხელ და რაც თავარია, ექვს თვეში ერთხელ მოგზანდით პირადად. მე ვარ პასუხისგებელი, რომ ჩვენს კლინიკაში უფასოდ ნებისმიერ პაციენტების რაოდენობას გაუწევთ კონსულტაციას და მივცენთ იმ ინფორმაციას, რაც თვითონ ჭირდება შემდგომი მკურნალობისთვის. აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, უსასყიდლოდ რა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისათვის, საუბრისათვის. მე ჩემს მენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ კარიესზე ვსაუბრობდით და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ექიმი სტომატოლოგი, დენტალ ჰაუზის კლინიკა, დენტალ ჰაუზის ექიმი სტომატოლოგი გიორგი მანველიშვილი იყო. იმედი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემა დაგეხმარებათ იმაში, რომ გაითვალისწინოთ ჩვენი ექიმის რჩევები და შესაბამისად თქვენი კვილებიც იყოს ჯანსაღი. უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენ მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.